1 ივნისს ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღეს გორში მოსწავლე ახალგაზრდობის ცენტრისა და ბავშვთა და ახალგაზრდული ეროვნული ცენტრის ორგანიზებით სხვადასხვა სახის ღონისძიებები გაიმართება. გადაიკეტება სტალინის გამზირის სახლ-მუზეუმიდან ჭავჭავაძის ქუჩამდე. ღონისძიება დილის 11 საათზე დაიწყება. მასში მონაწილეობას ბავშვები მიიღებენ. დღის ბოლოს გრანდიოზული კონცერტი გაიმართება, რომელშიც მონაწილეობას ადგილობრივი შემსრულებლები მიიღებენ. ორგანიზატორები ღონისძიებაზე მისულ მოსახლეობას სიურპრიზს უმზადებენ. ღონისძიების მიზანი არის ჯანსაღი კვების პოპულარიზაცია ბავშვებში, და ეძღვნება ამ თემატიკას. მხარდამჭერი ამ პროექტის და ღონისძიების არის გორის მუნიციპალიტეტის მოსწავლე ახალგაზრდობის კულტურულ საგანმანათლებლო ცენტრი. ეს არის ჩვენი ორი ცენტრის ერთობლივი ღონისძიება. მარათონში მონაწილეობენ გორის საჯარო სკოლების მოსწავლეები, 130 ახალგაზრდა შეეჯიბრება ერთმანეთს სირბილში, რომელიც არის სიმბოლური დატვირთვის მატარებელი და ჩვენ ამით ხაზს უსვამთ ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაციას. შემდგომში ასევე მნიშვნელოვანი სტუმრები ელოდებიან აქ მოსულ ბავშვებს, ეს არის ფრიზბის ასოციაცია, რომელმაც გამოთქვა სურვილი და არიან ჩვენი პარტნიორები.